ახალი მემარჯვენეების ზესტაფონის მაჟორიტარობის კანდიდატი კი გამგეობასა და საკრებულოს უპირისპირდება. კახა შავგულიძე აცხადებს, რომ საკრებულოს თავმჯდომარე ხშირად არ მიდის სამსახურში. არ ხმაურდება სხდომები და დარღვეულია საჯაროობის უფლება. პრობლემას ქმნის ის გარემოებაც, რომ ნაციონალური მოძრობის საარჩევნო შტაბებში საჯარო მოხელეთა მუშაობის გამო საკრებულოს რამდენიმე სამსახური საერთოდ პარალიზებულია. ხშირად ირღვევა საკრებულოს რეგლამენტი, დებულება, ძირითადი განაწესი. საკრებულოს თავმჯდომარე ერთპიროვნულად წყვეტს საკითხებს. შეიძლება ითქვას, მას ტერორში ყავს უმრავლესობის წევრებიც კი. ამდენად ამ ბოლო პერიოდში იმდენად გადაიზარდა აღვირახსნილობაში მისი თავნებობა, რომ საკრებულოს ხდომის ჩატარების შესახებ არ აუწყებს საკრებულოს დეპუტატებს. საკითხები არ გადის სათანადო კომისიებს, მოუმზადებელია და ერთპიროვნულად იღებს გადაწყვეტილებებს.